ამ ადგილზე 6 დღის წინ კარტოფილი ეთესა. ახლა მისი ბოლქვები ამ მიწის გროვაშია მოქცეული. ტექნიკამ დაახლოებით 9 ჰექტარი ფართობის სამშენებლო სამუშაოებისთვის მოასწორა. სამხრეთ კავკასიური მილსადენის გაფართოების პროექტის მშენებლობისას ნაკვეთი ისე დააზიანეს, რომ ნათესების პატრონისთვის არაფერი უკითხავთ. ეს მიწები ნაოხრების მოსახლეობისგან მაქვს თხოვნით აღებული. წლების მანძილზე ვერ ამუშავებდნენ და მოხუცი მოსახლეობა იყო და უთხარი შემოდგომით დაგებრუნებთ ნატურით ან კარტოფილს ან ხორბას და დავამუშავებთ. ბიძინა გოზალოვმა ეგრეთ წოდებული ორჭოშანის ტერიტორიაზე 2 ჰექტარი ბანკიდან აღებული სესხით დათესა. როგორც თავად ამბობს, კარტოფილისთვის 6000 ლარი დახარჯა და აქ შემოდგომით 30 ტონა მოსავლის მიღებას ელოდა. 1000 ლარი კი ხორბლის დათესვას დასჭირდა. მე არაფერს არ ვითხოვ, არც მიწის გადასახადი გასაგებია, რომ ჩემი არ არის მიწა და სახელმწიფომ გადასცა ბიპის კომპანიას. გასაგებია, დამაცადონ, მოსავალი ავიღო და შემოვიდნენ და გააგრძელონ თავითი სამუშაოები. ან რაც ხარჯი გამიწევია, მე ბანკის კრედიტიც მაქვს, გამიწიონ ანგარიში და ნუ დამაზარალები რა. ბიპის წარმომადგენლებმა კამერასთან კომენტარი არ გააკეთეს. სამწუხარო და არა, მე არანაირად არავარ, უფლება მოსწრო რაიმე კომენტარი გავაკეთო. სატელეფონო საუბარში კი ბიპის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა თამილა ჩანტლაძემ განაცხადა, რომ ტექნიკამ სწორედ იქ გაიარა, სადაც ამის უფლება ჰქონდა. ეს არის სტრატეგიული პროექტი, შესაბამისად სახელმწიფო მიწა, რომელზეც მას შეუძლია გაიაროს, ჩვეულებრივად მონიჭებული გვაქვს უფლება და გაიარა. ყველას, ესე იგი ჩვენ, ვთქვათ იმ სოფლის მკვიდრებს, გაფრთხილებთ წინასწარ ნებისმიერი სამუშაოების ჩატარების შესახებ. ასევე გავაფრთხილეთ აი ამ ნაოხრების მოსახლეობა. ნაოხრების მოსახლეობიდან ამასთან დაკავშირებით არავის არანაირი მოსაზრება და პრეტენზია არ ჰქონია. შესაბამისად, ჩვენ ერთს ვერავის ვერ გავაფრთხილებდით. და შეიძლება ნაოხრებში ვალეს მოსახლეობას არ გავახსენებდით და ბატონი ბიძინა გახლავთ ვალეს მკვიდრი. ბიპი ბიძინა გოზალოვისთვის კომპენსაციის ანაზღაურებას არაპირებს. ამის შესახებ ბიპის წარმომადგენლებმა ფერმერს თავადაც განუცხადეს. გოზალოვი ამბობს, რომ დახმარებისთვის ზემდგომ ინსტანციებს მიმართავს და საჭიროების შემთხვევაში სამართლებრივადაც იდავებს.